სადაც არასდროს არაფერი არ მოსწავლია და არ გასულია. მარტო მარტობაზე ვიყავთ და სულები. აქ არის ჩვენი დირექტორის კაბინეტი. ალც როცა რომელსაც ვაშავდით, მაშინ ვიბარებდნენ. დამწარეთ მახსოვს ეს მომენტიც. ამ დერეფაში რჩება ჩემი ბავშვობა, ის მოგონებები, რაც 12 წელი გავატარე. ეს ალბათ ბოლო გასე იქნება იქნება ამ დერეფნებში და მე აღარ მომწევს აქ გავლა არც ერთხელ. მე ვარ ლაგოდეხის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე, სწორედ ამ სკოლაში დაიწყო ჩემი ცხოვრება და გუშტელი დღესავით მახსოვს როგორ მოდი და ახლა უკვე აღმოჩნდა რომ სკოლას ვამთავრებ. აუცილებლად ძალიან ბევრი რამე მაჩქვა სკოლა, მაგარი მეგობრები, ბევრი მაგარი დღე გართობა და მთელი ბავშვობა სკოლაში მოვედი ხოლმე სიხარულით. მაგრამ მე უფრო სწავლაზე გადავერთე და ახლა უკვე მალე დავამთავრებ სკოლას და ჩვენ-ჩვენი გზები გაიყოფა, მაგრამ იმედი მაქვს რომ მთელი ცხოვრება მეგობრები იქნებით ისე როგორც დღეს. გუშინდელი დღესავით მახსოვს როგორ შევაღეს ჩემი სკოლის კარები, როგორ დავინახე უამრავი ბავშვი აქეთ იქით მორბენალი, აქეთ იქით მოსიარულე. შევაღე ჩემი კლასის კარები და დავინახე ჩემი კლასელები, მომავალი კლასელები. და ეს იყო ძალიან ისეთი გზნობა, ჩვეულო გზნობა, რომ ასეთი რაღაცა არ ქონდა განცდილი, ასეთი უამრავი მეგობარი შევიძინე, უამრავი კლასელი, ამხანაგი რავი და ძალიან მოხარული ვარ, რომ ასეთ ამ სკოლას ვამთავრებ და უამრავი მეგობარი მყავს, უამრავი ახლობელი. გავადრო ხა ჩვენ დავამთავრებ სკოლას და იმედი მაქვს რომ ერთ-ერთი ერთმანეთს არ დავკარგავ და ისევ ერთმანეთთან გვექნება კონტაქტი. სკოლაში მოსვლა ყოველთვის მიხარია რა. ეხლა მე 12 კლასში ვარ, დავამთავრებ სკოლას, გავდივართ და ვეჭველი ვიცი რომ ყველა მასწავლებელს მაგრად უყვარვართ. პროსტა ეხლა იქ რაღაც იყო ცხოვრებაში გაბრაზებები, ისა, მაგრამ მაგარ პატივს ჩემ ყველას რა ჩვენთვის უნდა და კარგი როგორ ისწავლა ცხოვრებაში რაღაცას მიგვეღწია. და ამიტომ ვაფასებ მასწავლებლებს ეხლა და პროსტა მაგრად მიყვარხართ რა, მაგრად მიყვარხართ და მაგრად მიტყდება რომ მივდივარ სკოლიდან. მომენატებით ყველას, იგიჟებით მომენატებს რა. მართლა ძალიან მიყვარს ეს სკოლა და მართლა ძალიან მაგარი რაღაცები განახვდა თავს და მართლა ძალიან მეორე მოსაგონარი მექნება სამომავლოდ რა. ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ ამ სკოლაში და ჩვენ მოსვლისთანავე ძმაკაცობა, მეგობრობა, ყველაფერი ადამიანების მიმართ პატივისცემა ჩვენ ამ სკოლაში პირველ რიგში ოჯახში, მაგრამ მე ამ სკოლაში ვისწავლეთ და ამ სკოლაში ჩამოვყალიბდა ჩვენ ეს ძმაკაცობული და მეგობრული აზრი და ასე ვთქვათ და ერთი სიტყვით ძალიან მაგარია სკოლა და კიდე ვისურვებდი რომ 1-2 3 წელი კიდე ყოფილიყავი და დავჩენილიყავი ამ სკოლაში. და ამ სკოლა მაეს ბიჭები ბაშკულები, ჩემი ძმაკაცები, ჩემი ჯიგრები. ყველაზე არანორმალური შეშლილი და გიჟი კლასი ვიყავით. ამიტომ ვერც ერთი მასწავლებელი ვერ გვიძლებდა, ყველა გარბოდა ჩვენგან, არავის არ მინდოდა ჩვენთან შემოსვლა. და აქედან გამომდინარე, ბევრი დამრიგებელი გამოვიცვალეთ, ყველა ძალიან გვიყვარდა და ბოლოს დამრიგებელი რომელმაც გაგვიძლო მართლა, ჩვენს გვერდით იდგა ყოველთვის, გავხნევებდა, ეს იყო ლეილა ქადაგიძე, რომელსაც დიდ მადლობას უხდით, ძალიან გვიყვარს. ერთ-ერთი ყველაზე გასვლული კლასი ვიყავით, მე ყოველ შემთხვევაში მას ვფიქრობ. იმიტომ რომ ასეთი მრავალფეროვნება ძალიან ცოტა კლასში დუმებულება. ყველა ბავშვი იყო რაღაც განსხვავებული და ყველას თავისი მახასიათებელი ჰქონდა. აი მაგალითად ნინო ძალიან გუტია ყავდა და ბევრ რაღაცაზე იბუტებოდა ხოლმე. ჩიკო ყოველთვის მასწავლებლებს აგიჟებდა. ლევანი ყოველთვის მართალი იყო, რაც არ უნდა ყოფილიყო, მაინც მართალი ადამიანი იყო. და ყველა სხვადასხვანაირად კარგები იყვნენ. სხვადასხვა მხრიდან ნიკა, რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს და გვართობდა, არ არსებობს სიტუაცია, რომელშიც შეიძლება რომ ნიკამ არ გამოგიყვანოს და ბედნიერად არ გაგრძნობინოს თავი. და ყველა მართლა სხვადასხვანაირად კარგები ვართ და ძალიან მიხარია და ამავდროულად მწყენს რომ ეს 12 წელი ასე გავიდა და მივდივართ ახლა ჩვენ. მართლა ძალიან გასხოვებულები ვართ და ასე მგონია რომ აი ყოველთვის რაღაც ჩვენზე ლაპარაკობდნენ, ესე მგონია რომ მართლა ჩვენზე ლაპარაკობდნენ ხოლმე ყოველთვის და ძირითადად ჩვენ ვიყავით მასწავლებლების სალაპარაკოთება, ცუდი მხრივ არა ოღონდ. ყველა გამორჩეულები ვართ, ყველა სხვადასხვანაირად ვართ განსხვავებულები და მიხარია რომ მართლა ჩემი კლასი არის ესეთი.
და ძალიან ბედნიერი ვარ და ამავდროულად მართლა ძალიან წყინს, რომ ამდენი ხანი ვიყავი ამათთან ერთად იმის და მიუხედავად, რომ რავი ხან სხვა სკოლაში გადავედი, ხან რაღაც პრობლემის გამო სხვა კლასში გადავედი და ყოველთვის აქ მინდოდა რომ ყოფილიყავი და რომ მეკითხებია ხოლმე რაღაც როგორ სკოლაში დაქარ, ყოველთვის რა თქმა უნდა ვიტყვი რომ პირველ სკოლაში და ამ კლასში ვიყავი ხოლმე და რავი ძალიან წყინს, რომ ფავლდება რაღაც ეს და რაღაც ეხავ დავიწყეთ მოგონებების ჩაწერა და ეხა მივხვდი რომ სკოლას ვამთავრებ ძალიან მალე გაიარა სკოლის პერიოდმა და რავი ძალიან ბევრი მოგონება დამაკავშირებს სკოლასთან მეგობრები ძალიან ბევრი მასწავლებლებთან აქ მივიღე განათლება აქ ჩამოვყალიბდი შეყვარებული სწავლა სკოლაში პირველი სიყვარული აქ განვიცადე და რავი ძალიან რთულია სკოლის დამთავრება და რავი მე მაგრად მიწყეს სკოლას ვამთავრებ ანუ მე-12 კლასში რა, ანუ ყველა დაღლილია რაღაც, მაგრამ ანუ არ მინდა რა სკოლის დამთავრება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოგონებები, რავი, ბავშვები და მაგრად მომიმატებია. ამ სკოლასთან ბევრი თქვილი მოგონება მაკავშირებს. აქ ვისწავლე ყველა ფერი, აქ ვამთავრებ სკოლას და ძალიან წყვილს დავტოვე ხალხს ამ სკოლაში. არა თქვი რა რაო გულ უწყდება თვალებს ერთად ბევრი გამარჯვება რა განსაკუთრებული მომენტებიც იყო მაგრამ ამოდენიმის გამორჩევა შეიძლება იქიდან მაგალითად კლასოვეთა თვალებები და ანუ რაო ბევრი გამარჯვება ძალიან ბევრი რამე გადაგვხვდენია მართლაც ძალიან მაგარი კლასი ყავდა ჩვენ და ვართ კიდევაც და მომავალში იმედი მაქვს რომ სულ ესე ერთად ამაგრად იქნებით ყოველთვის ერთად გავხონდა ყველაფერი კიდე იყო იყო ერთმანეთს შევიდეთ ძალიან მაგარი კლასი ვიყავით სკოლას რაც შეეხება კიდე რო ჩამოვდიოდი სუნხი არ ვიდით მასწავლის გაბრაზება იყო მასწავლებლების თუ რა იყო მაინც დროს ვატარებდით და შეიძლება ვიცხავდეთ სკოლიდან და გვინდოდა რომ მალე გასულიყო ის რო ყოველ წელი გასვითვლით და ეხლა ხდებით რომ ძალიან სწრაფად გაიბინა და რა ბედნიერი ვარ რომ არ მე-12 კლასსა დავამთავრებ სკოლას. მადლობა მინდა გადავუხადოთ თვითონ მასწავლებელს რომ მეც ამ 12 წლის განმავლობაში მასწავლდა. სკოლა ადამიანის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია. იგი ადამიანებს პიროვნებად გვაყალიბებს. მან არა თუ პიროვნება ჩამომაყალიბა და ცხოვრებისეული გამოცდილება ჩემცია, არამედ ძალიან ბევრი მეგობარიც გავიჩინე. მადლობა მინდა გადავუხადო გორჩით გომისთვის ხალბატონ მანაჭალაბაშვილს და ნინა ტაბატაძეს. ეს არის ბოლო დღე, როდესაც ვამთავრებ სკოლას, ვარ ბოლო ჯერ ჩემ კლასში. და გავადრო და ეს ყველაფერი თკვილად გამახსენდება. არ ვიცი, თითქოს გული მწყდება ამ ყველაფრის გამო. თან ბედნიერი ვარ, რომ რაღაც ახალ ცხოვრებისეულ საფეხურზე ვიმოწყდები.